ამასინათ მე ვიყავი კიევში ნახეთ ა ზოგიერთმა შეიძლება ჩამოვიდა ერთ-ერთი მეზობელი ქვეყნის ყოვლის შემძლე მეთაური და თავის პრეს კონფერენციის უმეტესი ნაწილი მიუძღვნა ჩემ გასტუკს და ჩემ გასტუკის მიმართ განხორციელებულ გარკვეულ ქმედებს. მაგრამ ნუ კარგი, როცა მაესტრო აკეთებს ამას ტელევიზია. ისერიც უტეხია, ნუ რა ქნა, მაესტროა და სხვა საქმე არაფერი აქვს.